დღევანდელი ფესტივალი ეძღვნება შუამთის ტყე პარკის სარეკრეაციო ზონის გახსნას. ეს არის USAID-ის და ბადაგონი ჰოუმის ერთობლივი პროექტი, USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ფარგლებში განხორციელებული, რაც გულისხმობს ზოგადად შუამთაში ტურისტული სერვისების შექმნას. შუამთა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეგიონი კახეთისთვის, მოგეხსენებათ მისი არქიტექტურით, ბიომრავალფეროვნებით, მდებარეობით. შესაბამისად, აქ ტურისტული სერვისების არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. შუამთის ტყე პარკში მოეწყო სარეკრეაციო ზონა, ხოლო აქეთ მხარეს მოეწყო ტურისტული საინფორმაციო ცენტრი, რომელიც მთელი ზაფხულის განმავლობაში დღეიდან უკვე მზად არის, რომ უმასპინძლოს ტურისტებს, ვიზიტორებს, იქნება კახეთის ტურები და ძალიან საინტერესო მომსახურება შეგვიძლია შევთავაზოთ, ასევე სუვენირების მაღაზია. აი ამ ორი სერვისის გახსნას ეძღვნება დღევანდელი ღონისძიება. ღონისძიება არის სხვადასხვა აქტივობებით დატვირთული. გვაქვს საბავშვო აქტივობები, გასართობები, ანიმატორები ყავს მოწვეული, არტისტები არიან წარმოდგენილები. სატეხი არის ჩვენთან ერთად სამაგიდო თამაშების კლუბი, რომელმაც სპეციალურად შუამთისთვის შექმნა ძალიან საინტერესო თამაში. გარდა ამისა, გარემარე არის ორგანიზაცია, გარემარე ჩვენთან ერთად, რომელიც ბიომრავალფეროვნებაზე აკეთებს შუამთის ტყე პარკში ტურებს, იმიტომ რომ შუამთის ტყე პარკში რეალურად ძალიან საინტერესო სალაშქრო ბილიკებია, შიგნით პატარა ეკლესიები და ასე შემდეგ. ყოველ საღამოს იქნება სხვადასხვა აქტივობები, გასართობი ახალგაზრდებისთვის და მოკლედ ისეთი საინტერესო სეზონი გველის და ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღით უკვე დავაანონსეთ მთელი ზაფხულის განმავლობაში, რომ ამ ტყეში შესაძლებელია ძალიან სასიამოვნო დროის გატარება, არამხოლოდ ადგილობრივებისთვის, არამედ ალბათ თბილისიდანაც საკმაოდ ახლოს შეიძლება რომ ერთდღიანი ლაშქრობა მოაწყო, ასე ვთქვათ. I'm pleased to be here today with representatives. ხარული ვარ, რომ იმყოფები დღევანდელ ღონისძიებაზე, სადაც საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლები, ბადაგონი ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები იმყოფები ჩუამთის ტყე პარკის გახსნაზე. ამ არაჩვეულებრივ ადგილას. ეს პარკი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უნიკალური შესაძლებლობაა, კარგი გამოცდილება მიიღოთ, დაისვენოთ, ისიამოვნოთ. ამავე დროს ის ქმნის სამუშაო ადგილებს, რაც ხელშეუწყობს კახეთის ეკონომიკურ გაძლიერებას. USAID ამაყობს, რომ თანამშრომლობს ალავერდის ეპარქიასთან, ბადაგონის მეღვინეობასთან, ადგილობრივ და რეგიონალურ მთავრობასთან, რათა ხელი შეუწყოთ ამ არაჩვეულებრივ ტყე პარკის და გასართობი ბილიკის დაფუძნებას, სადაც გაერთიანებული იქნება ალავერდი, შუამთა და იყალთო.